შედობის BMW-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ბეკა ბაციკაძე გაუძღვება. საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი აპირებს უცხოური გავლენების შესახებ კანონს მიღების შემთხვევაში ვეტო დაადო სამი შესახებ პრეზიდენტმა გენდერული თანასწორობისთვის ყოველწლიურ პოლიტიკურ ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მის შეფასებით აღნიშნული კანონპროექტი საქართველოს ევროპასთან აშორებს. შეგახსენებთ, რომ პარლამენტში ხალხის ძალის მიერ უცხოური გავლენების შესახებ ორი კანონპროექტი ინიცირებული უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ და უცხოელი აგენტების რეგისტრაციის შესახებ. Categoriulat წინამდეგი ვარ იმ კანონის, რომელიც ახლა იხილება. Არ შევალ მე ამ კანონის განხილვაში, ვეტოს ყოველ შემთხვევაში დავადებ. Მე არა მაქვს სამართლებრივი პოზიციები, რომ ის მუხლი ან ეს მუხლი არ ვარგა. Ეს არის პირდაპირ კანონი მიღებული იმისთვის, რომ დაგვაშოროს ევროპისგან. Და ამდენად არის ჩემთვის მიუღებელი. Კანონპროექტების ინიცირების საკითხს ყოფილი პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილიც ეხმაურება. კვირიკაშვილი მიიჩნევს, რომ ამ კანონპროექტის მიღებით მართველმა პარტიამ შესაძლოა გამოუწორებელი ზიანი მიაყენოს წელს საქართველოს მიერ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. კვირიკაშვილის თქმით, არსებულ საერთაშორისო თუ შიდა პოლიტიკურ კონტექსტში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ საკანონმდებლო ინიციატივის წამოწევამ და საჯარო განხილვამ სამწუხაროდ უკვე მნიშვნელოვნად დააზიანა საქართველოს დემოკრატიული იმიჯი. Ჩვენს ქვეყანაში ბოლო დროს მომხდარი მთავარი მოვლენა ენერგოპროექტების მხარდამჭერის სქემის ეგრეთ წოდებული CFD მექანიზმის შემოღება, რომლის ფარგლებში საქართველოს მთავრობამ პირველი აუქციონი უკვე გამოაცხადა. ჯამში საუბარია 300 მეგავატის სიმძლავრის ელექტროგენერაციაზე, რომლის უდიდესი ნაწილი, ანუ 150 მეგავატი ჰიდროენერგიაზე მოდის, 60-70 კი ქარის და მზის ენერგიაზე. Საქართველოს უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანების საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორს ლეონ ვეფხვაძეს ვკითხეთ, გამოხატავენ თუ არა კერძო სექტორის წარმომადგენლები ინტერესს აუქციონის მიმართ და შეივსება თუ არა კვოტა. ვეფხვაძეს მედიანური ფასით შევაფასებინეთ, რომელიც მისი თქმით კილოვატს 6 ცენზე მაღალი იქნება. ლავრის აუქციონებში გამომდინარე იქიდან, რომ არის ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი და ბოლო პერიოდში გლობალურად მიმდინარე მოვლენებმა ელექტროენერგიაზე, ენერგეტიკაზე მოთხოვნის ზრდამ გამოიწვიეს სწორედ გაცხოველებული ინტერესი, საინვესტიციო ინტერესი ელექტროენერგიის გენერაციის ტექნოლოგიებში. მე მგონი დაახლოებით ორჯერ მეტი, შეიძლება მეტჯერაც მოთხოვნა იყოს გაცილებით მაღალი, ვიდრე სიმძლავრეებია გამოტანილი. საინტერესო სწორედ მედიანა რა დაჯდება, რომ დაახლოებით დავინახოთ სურათი, რა ჯდება დღეს გენერაციის წარმოება. Მეტყობა თავის დროზე ჩვენ გენერაციის ობიექტები ეხოცებოდნენ ფინანსის სამინისტროს 6 ცენტს. Საინტერესოა, ახლა იქნება თუ არა 6 ცენტი, მე დარწმუნებული ვარ, იქნება უფრო მაღალი ვიდრე 6 ცენტი და კიდევ ერთხელ დარწმუნდებით, რომ 2 წლის წინ, 3 წლის წინ ჩვენ რო ეს ობიექტები აგვეშენებინა, გაცილებით დიაფი ელექტროენერგია გვექნებოდა, ვიდრე დღეს აშენებული ელექტროსადგურები. ლეონ ვეფხვაძე საქმის კურსი ენერგეტიკული ბირჟის შესახებაც ესაუბრა, რომელიც დღევანდელი მონაცემით 31 მარტს უნდა ამოქმედდეს, თუმცა გამორიცხული არ არის ბირჟის ამოქმედების თარიღმა ისევ გადაიწიოს, როგორც ეს რამდენჯერმე უკვე მოხდა. როგორც ლეონ ვეფხვაძე ამბობს, ვაჭრობის ახალ რეჟიმზე გადასვლასთან დაკავშირებით პოზიციები განსხვავებულია და მნიშვნელოვანია ბიზნესმა ამ საკითხზე იმსჯელოს, რათა ქვეყანაში გარკვეული პროცესები არ შეფერხდეს. Ძალიან დიდი დატვირთვა მოდის ჩვენ ელექტროსისტემაზე, ტრანზიტზე, ექსპორტ-იმპორტზე, ვაჭრობაზე და შემდეგ. და ამ კუთხით ვარ თუ არა მზად, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ეს ფუნქციის განხორციელება და მეორე მხრივ გადავიდეთ ვაჭრობის იმ რეჟიმზე, რომელიც დღით ადრე ვაჭრობას უწოდებენ. ალბათ ამაზე უნდა ვიმსჯელოთ და ვიფიქროთ, გამომდინარე იქიდან, რომ არ მოხდეს, რომ გადასვლამ გამოიწვიოს გარკვეული პროცესების შეფერხება, რასაც დამატებით სარგებელი ქვეყნისთვის მოაქვს. ახალი მოდელზე გადასვლისთვის ყველა ბედნიერი იქნება? ალბათ არ იქნება, იმიტომ რომ ეს არის ახალი მოდელი და მას უნდა შეეგუო და მოერგო. და ადრე თუ გვიან უნდა გადავიდეთ, მაგრამ მე კონტექსტს გულისხმობ დღეს, რა სიტუაციაში ვართ, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი მეზობელ ქვეყნებში მსგავსი მოდელი არ არსებობს და შეიძლება ამან გარკვეული შეფერხება შექმნას იმ სატრანზიტო ფუნქციის შესრულებაში, რომელსაც ქვეყანა დღეს ასრულებს. Holdinguri შეთქმულებების წინააღმდეგ და კონკრეტული გადაწყვეტილებები იგეგმება. ჯანდაცვის მინისტრის გუშინდელ ბრალდებას კონკრეტულ მედიკამენტებზე ფასების ხელოვნურ მატებასთან მიმართებით ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაცია ეხმაურება. როგორც ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, იქამდე სანამ უკვლევა არ დასრულდება, რაიმე ტიპის ჰოლდინგურ შეთანხმებაზე საუბარი ნადრევია. თუმცა მისი თქმით, ალკოჰოლ კომპანიებს კონკრეტულ მედიკამენტებზე ფასის დადგენა თავისუფლად შეუძლიათ,
და ამის შემზღუდავი მექანიზმი არ არსებობს. ანუკა ჯოხაძე საუბრა ამ მიმართულებით მომუშავე ექსპერტებს და კონკურენციის აგენტოს პოზიციაც მოისმინა, სადაც სამ ეტაპზე ფარმაცევტული ბაზრის შესწავლა მიმდინარეობს. ანუკა საღამოში დაგვის. Მექა გუშინ ჯანდაცვის მინისტრმა კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ არსებობს ეჭვი იმისა, რომ ფარმაცევტული კომპანიები ბოლო პერიოდია ბაზარზე შეთანხმებული საფასო პოლიტიკით მოქმედებენ და კონკრეტულ მედიკამენტებზე ფასებს ხელოვნურად ზრდიან. მისი თქმით, შემთხვევები მას შემდეგ დაფიქსირდა, რაც კონკრეტულ მედიკამენტებზე სახელმწიფომ ეგრეთ წოდებული რეფერენტული ფასები დააწესა. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებას დღეს გამოეხმაურა ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაცია. ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ თურქულ მედიკამენტებზე ფასებს განაპირობებს თურქეთში არსებული ფასწარმოქმნა და ადგილობრივი რეგულირება. ამას კი ქართველი იმპორტიორები ვერ შეცვლიან. ამასთანავე მარგოლაშვილი აღნიშნავს, რომ ბიზნესი დღეს თავისუფალ ბაზარზე ოპერირებს და მას აქვს შესაძლებლობა, რომ იმ მედიკამენტებზე, რასაც რეფერენტული ფასები არ ვრცელდება, ფასნამატი თავად განსაზღვროს, რადგან ფასწარმოქმნის ზედაზღვრის რეგულირება არსებული კანონმდებლობით არ ხდება. თუ მათ ეს გააკეთეს ერთმანეთთან მოლაპარაკებით, არ არის უცნობი ყველა, თუნდაც 2-3 კომპანია, ეს არის დარღვევა. Ამას ეს არის უკვე კონკურენციის გავლენა. Magia, tu salcalma companiam, tavi se gadați cu tele, pasi momata, principiul și manar de arguia, vina de sacatul și ar regulir deba, pas namati, ședzeni, pasa de sabitumul pașoris, procentul ar regulir deba. Deci, în asociația, ahlac gamodis, am inițiativă, dar vreți să vă modit, este națiunile zdava regulirul. Dar mașa hongaric ne va sau bărbu, am dini procente de amat, sama n-am de dini, mașa e că da regulir desco, dar am și amat, este ar regulir deba. Ar regulir deba este nici nașo, ac, ce în targovas, verdavar, mept, საკითხს გამოეხმაურნენ კონკურენციის სააგენტოში. სააგენტოს ხელმძღვანელი ფარმაცევტულ კომპანიებს მოუწოდებს მოერიდნენ ფასების მკვეთრ ზრდას მედიკამენტებზე და ასევე ისეთი ქმედებების განხორციელებას, რაც კონკურენციის კანონმდებლობასთან არ არის თანხმობაში. მისი თქმით, ამ ეტაპზე მიმდინარეობს წინასწარი შეფასება, რომ დადგინდეს კომპანიების მხრიდან ბაზარზე დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენებას ჰქონდა ადგილი თუ შეთანხმებულ მოქმედებას. ლექვინაძე აცხადებს, რომ აღნიშნული რისკები რამდენიმე ფაქტით არის განპირობებული, რაც ბაზარზე ბოლო პერიოდში დაფიქსირდა. Გასაგებია, რომ თურქეთში შეცვლილია პირობები, ოღონდ ეს არ შეცვლილა წინა კვირაში, ეს ბოლო სამი თვეა გარკვეული ფასის ზრდის მაჩვენებელიც ფიქსირდება თურქეთში და გარკვეული მდგომარეობის გამო იქ შეიძლება გარკვეული რეგულაციებიც არის და ეს გარკვეულ საწყის ფასებზე შეიძლება გარკვეულ გავლენას ახდენდეს, თუმცა არაიმდენად, რამდენადაც გასულ კვირას, როგორც ფაქტი მოხდა, ძალიან მკვეთრი ზრდა რეგ მედიკამენტებზე. მოუწოდებთ მომავალში კომპანიებს, რომ მსგავს ტიპის ფაქტები იქნება შესწავლილი და, რა თქმა უნდა, სათანადო დასკვნის და დარღვევის დადგენის შემთხვევაში რეაგირებული კანონმდებლობით დადგენილი პირობებით. ასე რომ მნიშვნელოვანია, რომ მსგავს ტიპის ფაქტებს არ ქონდეს ადგილი და ფასები იყოს კონკურენტული. Scăuse tipis gamăcoiobze molodini, dar zic, când ați sa ministrăm bolo perioade activă, da, itzko, saubari, garda ualigo. Am bobs, când ați sa experti, tengis verula, am isit cuit farmaceutul, bazris regulire, bistui, sunt holot referentul, pasis, ce mogabe, sakmaris, iar aris, rogurci, sa bobs, tu ar mohteba, medicamente, bis importi, sada. Sa aptieko business izgan, ertmanit izgan, kamicina, problema su, iar se lips. Formuzdat, variani, medicamente, ora, formuzdat, laritski, gahta. Ეს არის დაკავშირებული სისტემურ არასრულყოფილებასთან. Კერძოდ, ჩვეულებრივ ნორმალურ ქვეყნებში ის, ვინც არის ფარმაცევტული ინდუსტრიის წარმომადგენელი და ის აკეთებს იმპორტირებას მედიკამენტის ქვეყანაში, მათ არ აქვს უფლება, რომ ქონდეთ აფთიაქი. ფაქტიურად სახელმწიფო მთელი 30 წლის განმავლობაში ხელი შეუწყო მონოპოლიის გამითარებას, რომლის ახლა უკვე გადაწყვეტა არის ძალიან რთული, მაგრამ აუცილებლად გასაკეთებელი, რომ კიდევ უფრო არ გართულდეს მდგომარეობა. ამიტომაც რეფერენტულ ფასს წარმოქმნასთან ერთად, რომელიც არის ერთი ჯაჭვი, უნდა გაკეთდეს სხვა ღონისძიებები, რომლებიც დაარეგულირებენ ფარმაციის ინდუსტრიას. Მაყურებელს ინფორმაციისთვის ვეტყვი, რომ მედიკამენტების ნაწილზე რეფერენტული ფასის დაწესების რეგულაცია ძალაში 15 თებერვლიდან შევიდა, დანარჩენ ნაწილზე კი 18 მარტიდან ამოქმედდება. ამასთან გუშინა გამოქვეყნდა ახალი დადგენილება, რომლის მიხედვითაც იმ მედიკამენტებთან მიმართებით, სადაც რეფერენტული ფასების დადგენის ფორმულა ვერ იმუშავებს, ფასს შესაბამისი საბჭო დაადგეს, რაც შეეხება იმ მედიკამენტებს, რომელზეც სამინისტროს ფასების ხელოვნურად გაზრდის ეჭვი აქვს. ამ მედიკამენტებზე, როგორც ფარმაცევტები ამბობენ, რეფერენტული ფასები არ მოქმედებს, შესაბამისად მასზე ფასის დადგენა ბიზნეს თავისი ინტერესებიდან გამომდინარე თავისუფლად შეუძლია.
Mădlubă, ეს ანუკა ჯოხაძე იყო განაგძობ გადაცემას საქართველოს აღსრულების ეროვნულმა ბიურომ 2022 წლის განმავლობაში ჯამში 203 უძრავი კონებიდან გამოასახლა გამოიყვანონ კონტ მყოფი და შეჭრილი პირი. აღნიშნული ინფორმაცია VMG აღსრულების ეროვნული ბიუროდან ოფიციალურად გამოითხოვა. ორგანიზაციის ინფორმაციით 2022 წლის განმავლობაში ორგანიზაციაში 519 ახალი საქმე შევიდა, ხოლო დასრულდა 677 საქმე. Amastan oras sam şem tuaş mukta kone başı ukaunod mqopi piris gamo zahleba, uta sot kmutsta şuit şem tuaş çekim xare epşoris morige başedi. Sakmis kursam informaciyi tuasulet, mazlumak uradrebi stuiz nafamas.